მოგესალმებით. დღეს მინდა გისაუბროთ ფინანსურ ბაზრებზე. იცოდე, რომ 90%-ზე მეტი ტრეიდერი წაგებით ამსრულებს ვაჭრობას. მთავარი მიზეზებია სტრატეგიის არარსებობა. ეს ნიშნავს, რომ გეგმა თუ არ არსებობს, ამ საქმეში არ არის შანსი გქონდეს წარმატება. მეორე, ზედმეტი ემოცია. მოგების და წაგების აღქმა არის ძალიან ემოციური პროცესი და ეს გვაყენებს ძალიან დიდ ზიანს. მესამე, დაუგეგმავი რისკი. ეს ნიშნავს, როცა არ იცი რა ცუდი შეიძლება შედეგი დადგეს. პირიქით, ჩვენ უნდა ვიცოდეთ წინასწარ რა ნეგატივი შეიძლება დადგეს. თუ გინდა მეტი ინფორმაცია და რეალური მაგალითები და არ გინდა მოხვდე ამ 90%-ში, შემომიერთდი. წარმატებები.